საქართველოში ხორბლის აღების პროცესი გრძელდება. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, ამ ეტაპზე 5000 ტონაზე მეტი ხორბალია რეალიზებული. როგორც მინისტრის მოადგილე BMG-სთან აღნიშნავს, სამჯერ მეტი მოსავალი შენახულია. როგორც წისქვილ კომბინატებში ამბობენ, წელს მეტი მოსავლის მოლოდინი იყო, თუმცა მოსავლის აღების გვიან დაწყებულმა პროცესმა რაოდენობა შეამცირა. გიგა ბენია გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. გიგა, როგორ მიმდინარეობს ხორბლის აღების პროცესი? იბარებენ თუ არა მოსავალს წისქვილ კომბინატები და ასევე რა ღირს ხორბალი წელს? გისმენთ. ელენე, უამინდობის გამო ფერმერებმა ხორბლის აღება, როგორც ვიცით, გვიან დაიწყეს. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში აღნიშნავენ, რომ მოსავლის აღების პროცესი ტექნოლოგიურად სრულად დაკმაყოფილებულია. ამასთან სპეციალური შტაბია შექმნილი, სადაც სამინისტროსთან ერთად კერძო სექტორია ჩართული. კონკრეტული რიცხვი თუ რამდენი ტონა ხორბალია უკვე აღებული და რეალიზებული რთული სათქმელია. სამინისტრო ფერმერები და წისქვილ კომბინატები განსხვავებულ რიცხვებზე საუბრობენ. რეალიზებული ხორბლის მოცულობა 5-დან 10000 ტონამდე. რაც შეეხება ფასებს, ადგილობრივი ხორბლის ღირებულება კილოგრამზე 60-დან 63 თეთრამდე მერყეობს. ფერმერების ნაწილი მოსავლის გაყიდვისგან თავს იკავებს, ისინი ღირებულების მატებას ელიან. მსოფლიო ბაზარზე კი ხორბლის ფასი შემცირებულია, თუმცა ბიზნესის ნაწილი შემდეგ თვეებში ზრდასერის. დღეისათვის, ანუ მოსავლის აღების პროცესი უშუალო ტექნიკური თვალსაზრისით რაც გულისხმობს სათანადო კომბაინებით ამოსავლის აღებას და შესაბამის გადანაწილებას საჭიროების მიხედვით სრულად არის დაკმაყოფილებული. როცა ხორბალზე ვსაუბრობთ, ეს არის გლობალური პროდუქტი, რეგიონული მასშტაბის მიმართულებით გვაქვს გარკვეული ტიპის მოცემულობა. ადგილობრივი პროდუქცია განთავისუფლებულია დერეგესგან და თუ დერეგეს ასე ვთქვათ, გამოვაკლებთ ამ ფასს, გამოვა დაახლოებით 60-63 თეთრი, უკვე წისქვილთან მიტანილი სასურსათო ხარისხის ხორბალი. თავისთავად ადგილზე შეიძლება ცოტა ნაკლები იყოს ეს ღირებულება. მთლიანობაში ევროკავშირის ქვეყნებში, უკრაინაში ხორბლის მოსავალი შემცირებული იყო, პლუს ეროზულად იმოქმედა ფაქტორად რუსეთში მაისში ყინვებმა და იქ მოიყინა ხორბლის გარკვეული მოსავალი და ფასის ტრენდი აწევისკენ წავიდა მაგ პერიოდში. თუმცა ის, რომ ადრეულად დაიწყო იგივე რუსეთში ხორბლის მოსავლის აღება, ამან წნეხი შექმნა თვითონ ფასებზე რუსეთში, რაც დაბინავდება ხორბლის მოსავალი რუსეთის სამხრეთ რაიონებში და ეს რაიონები ახლოს არის ზღვასთან, ამ საექსპორტო გატანებთან. ამის შემდეგ უკვე წამოღება ხორბლის მოხდება შუა წელიდან რუსეთის და შემდეგ ციმბირიდან და ლოჯისტიკის გაძვირების შესაბამისად ალბათ სექტემბრიდან ტრენდი შეიცვლება. ბარაკაში აღნიშნავენ, რომ წისქვილებს მოსავლოდნელზე ნაკლები რაოდენობის ხორბალი ბარდება, მიზეზი უამინდობაა, რის გამოც ფერმერებმა მოსავლის აღება დროულად ვერ დაიწყეს. მარცვლეულის მწარმოებელთა ასოციაციის ინფორმაციით, ჯერ კიდევ 4 ივლისს მოსავლის მხოლოდ 30% იყო აღებული. ბიზნესის ნაწილი არ გამორიცხავს, რომ მოსავლის რაოდენობა და ხარისხი შარშანდელთან შედარებით გაუარესდეს. წისქვილ კომბინატ ბარაკაში ამბობენ, რომ ფერმერებს ფასი წელსაც დიდად არ მოსწონ, თუმცა ხორბლის უფრო მაღალ ფასად ჩაბარება მათ ამ ეტაპზე არ შეუძლიათ. ბევრად კაი მოსავალი უნდა მიგვეღო, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ამ უხვინალეკების გამო ვერ დაიწყეს დროულად აღება, შესაბამისად რაოდენობა შედარებით შემცირდა. პროგნოზი უკეთესი იყო, მაგრამ უხვინალეკებმა შეამცირა თვითონ ესე რომ ვთქვათ პროგნოზი და მოსავლოდნელი მიღების რაოდენობა რაც უნდა მიიღო. ფასის მოლოდინიც უფრო მაღალი ჰქონდათ. გასული პერიოდის რო გადავავლო თვალი კორონას შემდგომ პერიოდში იყო მაქსიმალური ფასი, რაც დაფიქსირდა ზოგადად მარცვლეულზე. შესაბამისად ყოველს მოლოდინი ჰქონდა, რომ ისო მაქსიმალური ფასით გაგრძელდებოდა რეალიზაცია, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ფასებმა დაიკლო, რა თქმა უნდა, ფერმერებს ვერ ღებულობენ იმ ხელა შემოსავალს, რაც გათვლილი ჰქონდათ და გარკვეული დისკომფორტი ექნება. რა მოცულობის ხორბალს მიიღებს წელს ქვეყანა და გაიზრდება თუ არა მისი ღირებულება ამა სეზონის განმავლობაში და მისი დასრულების შემდეგ გავიგებთ. გვახსოვს, რომ შარშან წარმოებამ იკლო 146.600 ტონა ბაწარმოეთ, რაც 6.5% ნაკლები იყო 2022 წელთან შედარებით. მიუხედავად იმისა, რომ წელს მეტი რაოდენობისა და უკეთესი ხარისხის მოლოდინი არსებობდა, ბიზნესის ნაწილი ახლა უკვე საწინააღმდეგო ფიქრობს. მადლობა გიგა, ხორბლის ქართულ ბაზარზე არსებული ვითარება გიგა ბენიამ გაგაცნობა.